two strategic partners for us on defense issues, mainly potential being a convening place for the Azeris and railroad in the event of Europe is also encouraging. So they're acting. And I think, so this is one layer of the arrangements. Of course, Black Sea Cup members in a month or so, they're going to be accepted as a member. So we're putting off sanctions. It means that there's... First of all, I want to thank you and organizers at Atlantic Council for... Pirul rikshi minda madloba gadagikhadot tkven da Atlantikuri Sabchos qvela organizatoris, rata sashualeba momecit akhalgazrda liderta konferentsiashi mimego monatsileoba da chemi mosazrebebi gamometko. Samitis parglebshi chven NATO's generalur mdivantan da delegatsiis sva tsevrebtan gavmartet chekhvedrebi. Dasatsqishi iqo saubari rom Sakartvelo ULC samitze gatsevrianebis samokmedo gegmas ar meigebda, ratgan mimdinare samitze NATO's gapartoeba ari gegmeboda. Is samtsukharoa chventvis, gansakutrebit mashin როდესაც რეგიონში დაძაბული ვითარება, მაგალითად უკრაინაში, სადაც შეიარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. იგივე ვითარება იყო საქართველოში 2008 წელს. ნატო სამიძე საქართველოს მიმართ მხარდაჭერას აქტიურად გამოხატავენ. ასევე აღნიშნავენ იმ წვლილს, რომელიც საქართველოს ავღანეთში შეაქვს. ჩვენ ISAF-ის მისიაში ნატოს არაწევრ ქვეყნებს შორის ყველაზე დიდი კონტრიბუტორი ქვეყანა ვართ. ასევე ვაპირებთ ავღანეთში მისიის დასრულების შემდეგაც დავრჩეთ. საქართველო ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ევროკავშირის ეგიდით წარმოებულ მისიაში შეჩაერთო. საქართველოს არა მხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით, არამედ დემოკრატიული განვითარების კუთხითაც მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. ამის ნათელი მაგალითია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები, როდესაც ხელისუფლების გადაცემა დემოკრატიული გზით მოხდა. ყოველივე ეს ადეკვატურად უნდა შეფასდეს და გაჟღერდეს სამიტზე. იმედი მაქვს, რომ მიღწეული შედეგი სამიტის დეკლარაციაში აისახება. საქართველომ, როგორც პარტნიორმა ქვეყანამ, ნატოსთან მაქსიმალურ ურთიერთთავსებადობას მიაღწია. ჩვენ ეგრეთ წოდებული ოქროს ბარათი გვაქვს შვედეთთან, ნორვეგიასთან, ავსტრალიასთან და იორდანიასთან ერთად. ნატო მხოლოდ სამხედრო ორგანიზაცია არ არის. პირველ რიგში ეს ალიანსი დემოკრატიული სახელმწიფოების გაერთიანებაა. მსურს, რომ მალე შევუერთდეთ მათ რიგებს. ამიტომაც მივისწრაფით განმავითაროთ მართლმსაჯულება, სამართალდამცავი სტრუქტურები, უსაფრთხოების სექტორი. მაგრამ ინსტიტუტების რეფორმირების მხრივ ჯერ კიდევ ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი. ვფიქრობ, რომ ULC-ის სამიძე საქართველოს მიერ მიღწეული შედეგები მხედველობაში მიღებული სათანადოდ იქნება. მე, როგორც თავდაცვის მინისტრ, სამიძისგან კონკრეტული მოლოდინები მაქვს. პირველი, საქართველოს შეფასდეს ნატოსთან მაქსიმალურად თავსებად პარტნიორ ქვეყნად. მეორე, ნატოსთან თანამშრომლობის პაკეტში ასევე გათვალისწინებულია ის ფაქტიც, რომ საქართველოს ესაჭიროება თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერება, საჰაერო თავდაცვა, შეიარაღება, რომლებიც მხოლოდ თავდაცვით მიზნებს მოემსახურება. მესამე, იგეგმება ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნებისთვის მოსამზადებელი ცენტრის შექმნა. ვგეგმავთ, რომ სამიძე მიღებული პაკეტის იმპლემენტაციისთვის თავდაცვის სამინისტროსა და შეიარაღებულ ძალებში მთავარი ბირთვი შევქმნათ. გვინდა, რომ ნატო საქართველოში და მოკავშირე ქვეყნების ჯარები ჩვენს მიწაზე მეტად იყოს წარმოდგენილი. ყოველივე ეს ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმების წყალობით საქართველოს მოსახლეობას უფრო მეტად წაახალისებს და მისი როგორც საზოგადოების უკეთესად განვითარებას შეუწყობს ხელს. იმედი გვაქვს, რომ მომავალი სამიტი იქნება ნატოს გაფართოების სამიტი, სადაც საქართველო ალიანსის წევრობას მიიღებს. ჩვენ უკრაინის მსგავ სიტუაციაში 20 წლის მანძილზე ვიმყოფებოდით. სწორედ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დაიწყო კონფლიქტები აფხაზეთში, სამხრეთ ოსეთში, ცხინვალში. იმ დროს ადგილი ჰქონდა გასამხედროებული ძალების აკუმულირებას ხელისუფლებაში, რომლებსაც მათი ლიდერები ცენტრალური ხელისუფლების წინააღმდეგ განაწყობდნენ. უკრაინაში კიდევ უფრო მწვავე შეიარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იარაღი, რომელსაც შეგიძლია დაეყრდნო, მდგომარეობს იმაში, რომ თავიდან აიცილო მოწინააღმდეგე ძალების ინფილტრაცია ინსტიტუტებში. ეს იყო ნომერ პირველი პრობლემა უკრაინაში. რუსეთმა მოახერხა უკრაინის თავდაცვის სისტემებში შეღწევა, რამაც გარკვეული ზეგავლენა მოახდინა ხალხზე. მეორე საკითხია სადაზვერვო მოწყობილობების სწორი გამოყენება. მესამე და ყველაზე მთავარი იარაღი არის შეიარაღებული ძალების და საზოგადოების მოტივაცია იბრძოლონ საკუთარი ქვეყნისთვის. ეს მოითხოვს ძლიერ იდეოლოგიას და იდენტობას. უკრაინაში მიმდინარე მოვლენები საკმაოდ ტრაგიკულია, თუმცა ეს უკრაინელ ხალხს საკუთარი იდენტობის შენარჩუნებაში ეხმარება. უკრაინელები მიისწრაფიან გაერთიანებისკენ, რაც საკმაოდ რთული იქნება, თუმცა შესაძლებელი. ჩვენ ქართველები უკრაინაში მიმდინარე პროცესებს საკმაოდ მტკივნეულად აღვიქვამთ, რადგან იგივე განვიცადეთ რამდენიმე წლის წინ და კარგად გვესმის, რას ნიშნავს რუსეთის ფედერაციასთან საბრძოლო მოქმედებების წარმოება. ასე რომ, ჩვენ უკრაინელ ხალხს ვუზიარებთ მიღებულ გამოცდილებას.
2008 წელს დაშვებული შეცდომები უკვე შესწავლილია და ანალიზის შედეგები უკვე გაუზიარეთ უკრაინელ ხალხს. ასევე ვაპირებთ მათ თავდაცვის ინსტიტუტების მშენებლობაში გაუწიოთ დახმარება, რომელიც ამჟამად ტრანსფორმაციას განიცდის და აღარ დაექვემდებარება პოლიტიკურ და სამოქალაქო კონტროლს. ჩვენ იგივე რეფორმა წარმატებით განმახორციელდა. ნატოს წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ჩვენი ინსტიტუციონალური გამოცდილება შეგვიძლია სხვა ქვეყნებსაც, მაგალითად უკრაინას გაუზიაროთ. To have